თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა შეიცვალოს თუ არა უვადო პატიმრობა ვადიანი პატიმრობით? ალბათ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მაინც ცოდო ადამიანი უვადო პატიმრობით რო მიუსაჯო სარჯელი და მე მგონი ჯობია რომ ისევ რაღაც ვადა იყოს, ან უვადოს თუ მიუსჯიან მერე გადახედონ ხოლმე და მისცენ ვადიანი სასჯელი. არა, ნამდვილად რთული თემა, პატიმრების პატრონებს უნდა კითხონ ალბათ. მე იმ დანაშაულის გადანაშაულს ჩაიდინეს იმ დაზარალებულებსაც უნდა კითხოთ. ზოგი მკვლელობაზეა სავარაუდოდ, ზოგი ყაჩაღობაზე. ჩემი აზრით უნდა შეეცვალოს ვადიანი პატიმრობით. დასკვირთხოთ რატომ. ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოსწორების და შანსი ჩემი აზრით. ამიტომ არაფერი გამოიცხრინ და შეიცვალოს. ჩემი აზრით უნდა მივცეთ შანსი. უვადო პატიმრები ნაბედნიერ შესულელი არის კაცო. ჩოდოა ეს ხალხი. იყოს ვადიანი გასასვლელი იყოს 15 წელი თუ რაც იქნება რა შეგვიძლია. უვადო ნაბედნიერ ჩოდოა ეს ხალხი. ერთი შანსი ყველას ეძლევა. მე ასე ვფიქრობ. რა ვარ წარმოგდენ არ მაქვს. ალბათ უნდა შეიცვალოს მე. არ ვიცი.